საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის სოფლების სალიბაურისა და კაპრეშუმის რწმუნებულები დააკავეს. მათ ბრალი სამსახურეობრივი სიყალბისა და უფლებამოსილების გამოყენებით დიდი ოდენობით სახელმწიფო საკუთრებაში არსებული მიწის ნაკვეთების თაღლითური გზით დაუფლებაში ედებათ. სამინისტროს ინფორმაციით დადგინდა, რომ დაკავებულებმა სახელმწიფო საკუთრებაში არსებული 10500 კვადრატული მეტრის ფართობის მიწის ნაკვეთების ფიზიკურ პირებზე უკანონო რეგისტრაციისთვის გასცეს ყალბი ოფიციალური დოკუმენტები, რითაც მოქალაქეები უკანონოდ დაეუფლნენ სახელმწიფოს კუთვნილ 169541 ლარის ღირებულების მიწის ნაკვეთებს. ხელვაჩაურის გამგებელი აცხადებს, რომ დაკავებული რწმუნებულები თანამდებობაზე ერთი წლის წინ დაინიშნენ და ამ დრომდე მათი მისამართით მოქალაქეებს არანაირი საყვედური არ გამოუთქვამთ. ნადიმ ვარშანიძე მიიჩნევს, რომ დაკავება შესაძლოა რაიმე სახის გაუგებრობამ გამოიწვია. თავისთავად მოულოდნელი იყო და შოკის მომგვრელია ეგ ყველაფერი. სახელმწიფოში არ უნდა ხდებოდეს იქიდან გამომდინარე ესეთი პრეცედენტები, იმიტომ რომ კანონი ყველაზე უზენაესია და ყველაზე მაღლა დგას. ამიტომ ეს ძალიან ცუდია, რომ ესეთი ფაქტი დაფიქსირდა საჯარო მოხელის მიერ. ნახოთ, იქნებ ძიება გამოავლეს, იქნებ შეცდომაშია, ასე ვთქვათ, შესული, ასე ვთქვათ, ძალოვანი სტრუქტურები. იმედი მაქვს, რომ ეგ ფაქტები არ დადასტურდება. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა 2014 წლის 21 იანვარს სამსახურებრივი სიყალბისა და სამსახურებრივი უფლებამოსილების გამოყენებით დიდი ოდენობით სახელმწიფო საკუთრებაში არსებული მიწის ნაკვეთების თაღლითური გზით დაუფლების ფაქტზე ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის გამგეობის ტერიტორიული ორგანოს სოფლების სალიბაურისა და კაპრეშუმის რწმუნებულები ლევან ცეცხლაძე და დავით თურმანიძე დააკავეს. გამოძიები დადგინდა, რომ დაკავებულებმა სახელმწიფო საკუთრებაში არსებული 10500 კვადრატული მეტრი ფართობის მიწის ნაკვეთების ფიზიკურ პირებზე უკანონოდ რეგისტრაციისთვის გასცეს ყალბი ოფიციალური დოკუმენტები. მიმდინარეობს გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 352 მუხლის და 184 მუხლის მეორე და მესამე ნაწილით, რაც ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 6-დან 9 წლამდე ვადით.